რამდენიმე საკითხი იყო დღეს განხილული სამწუხაროდ შეხვედრა დახურული იყო შესაბამისად ჟურნალისტებს არ მიეცათ შეხვედრაზე დასწრების საშუალება არც დიპლომატიის წარმომადგენლებს არ გაუკეთებიათ არანაირი განმარტება შეხვედრის დასრულების შემდეგ ამიტომ ჩვენ იძულებულები ვართ უშუალო მონაწილისგან თეასგან გავიგოთ რა ხდებოდა თეა რა არის ქართული ოცნების ძირითადი პრეტენზიები თუ შეიძლება ითქვას კონტროლის პალატასთან. მოგესალმებით. ჩვენ კონტროლის პალატასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არაერთი პრეტენზია გვაქვს, იმიტომ რომ მისი პარტიების მონიტორინგის სამსახური ქალბატონი ნათია მოგელაძის ხელმძღვანელობით გადაიქცა პრაქტიკულად პარტიებზე ზედამხედველობის, ანუ მაყურებლის ინსტიტუტად. საერთოდ, რამდენადაც მე ვიცი, კონტროლის პალატის თავიდან ესე იყო ყოველ შემთხვევაში ჩადებული, კონტროლის პალატის ფუნქცია არის აკონტროლოს საბიუჯეტო ხარჯები. დიახ, ასე წერია კონსტიტუციაში. რამდენადაც მახსოვს, ეს არის მისი მთავარი ფუნქცია და არა ეს არის მისი მთავარი ფუნქცია უზრუნველყოფილი კონსტიტუციით. მაგრამ თქვენ იცით, რომ გასულ წელს, როდესაც ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა პოლიტიკურ სცენაზე, ნაციონალურმა მოძრაობამ და ერთპარტიულმა პარლამენტმა, რომელიც ბატონობს საქართველოზე, გადაწყვიტა, რომ მიეღო დრაკონული კანონები და კონტროლის პალატისთვის მიენიჭებინა დამატებითი ფუნქციები. კანონმდებლობასთან რამდენად შესაბამისია იგივე კონსტიტუციასთან ეს თუნდაც? პრაქტიკულად დღეს გვაქვს სიტუაცია, სადაც კონსტიტუცია განსაზღვრავს კონტროლის პალატის უფლებამოსილებას ერთგვარად და ჩვეულებრივი კანონებით, რომელიც რა თქმა უნდა თავისი ძალით კონსტიტუციას ვერ უთანაბრდება, ამ კანონებით უბრალო და ჩვეულებრივი კანონი, რასაც ქვია სალაპარაკო ენაზე, მინიჭებული აქვს კონტროლის პალატის ერთ განყოფილებას, ასე ვთქვათ მარტივად, ფინანსური მონიტორინგის სამსახურს, ის უფლებამოსილებები, რაც პრაქტიკულად კონსტიტუციასთან შესაბამისობაში არ არის. როგორც ვამბობდი, ეს მონიტორინგის სამსახური გადაიქცა პრაქტიკულად მაყურებლის ინსტიტუტად ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებზე, მაგრამ აქაც ისინი შერჩევით მიდგომას ახორციელებენ და ძირითადად ქართული ოცნების პოლიტიკური სუბიექტები და არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული ოცნება არიან ძირითადი მიზანი. თუ განცხადებების რაოდენობით ვიმსჯელებთ, რაოდენობით და მასშტაბებით აგრესიის, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა ფორმით, იქნება ეს ჩხრეკები, ვერბალური აგრესია, თუ თავდასხმები თვითონ ადამიანებზე, როგორც მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც გარდა ვერბალური თავდასხმებისა, ქონდა შემთხვევები, როდესაც ნათია მოგელაძე და მისი მოადგილე გიორგი ამირანაშვილი იბარებდნენ სამი კონტროლირებადი არხის და კიდევ მეოთხე ერთი პატარა არხი არსებობს, რომელიც რაღაც განსაკუთრებული სტილით გამოირჩევა საკუთარი საქმიანობისა, დაბარებულები ჰყავდათ და მათ ჰქონდათ დავალება, რომ ალყაში მოექციათ ამ არხის ჟურნალისტებს, ესა თუ ის მათთვის საინტერესო პიროვნება, რომლისთვისაც უნდა დაესვათ პიროვნული შეურაცხმყოფელი შეკითხვები. ამიტომ თავდასხმებს, აგრესიას აქვს ხოლმე სხვადასხვა ფორმა და ეს რატომღაც ხორციელდება ძირითად შემთხვევაში, 95% შემთხვევაში, მე შემიძლია ვთქვა, სწორედ ქართული ოცნების და მათი მხარდამჭერების. მოდი ბოლო შემთხვევა გავარჩიოთ, ვთქვა, ესე მენეჯმენტ სერვისთან დაკავშირებით. რა არის აქ სადავო და რატომ დაჯანინდა ეს კომპანია? ნუ 5 მილიონი ლარი არ არის პატარა თანხმობა. მენეჯმენტ სერვისი გახლავთ კერძო კომპანია და უნდა აღნიშნოს, რომ ეს არის ძალიან წარმატებული ბიზნესი. ის უკაცრავად ის ბიძინა ივანიშვილის ბიზნესია ერთ-ერთი თუ ცალკე? ეს არ გახლავთ ბიძინა ივანიშვილის ბიზნესი. ბიძინა ივანიშვილი არც დამფუძნებელია ამ კერძო კომპანიის და მის საქმიანობაში არანაირი ფორმით მონაწილეობას არ ღებულობს. მას ჰყავს დირექტორი, ბატონი ბესიკ დემეტრაშვილი, რომელიც ხათაშორის გუშინწინ, უფრო სწორად, ნათია მოგელაძეს აერია სხვა კერძო კომპანიის სხვა დირექტორში, კერძოდ ბატონ ნოე ქინქლაძეში და გვიმტკიცებდა საჯარო განცხადებით, რომ ნოე და ბესიკი ეს ერთი და იგივე ადამიანები არიან. უკვე აქამდე ვართ მისული, არის პოლიტიკური ნიშნით სამართლებრივი მოჩვენებები ხანდახან და ჩვენ გვიწევს ამის გაბათილება, მაგრამ მხოლოდ ეს რომ იყოს პრობლემა, რა თქმა უნდა, ამის გამო ჩვენ არ დავიწუწუნებდით. პრობლემა არის შემდეგში, რომ ეს კერძო კომპანია, რომელიც ხათაშორის, რომელსაც აქვს მართვაში ბათუმის დელფინარიუმი, რომელიც სადაც მან შექმნა 150 სამუშაო ადგილი,
და ამ დელფინარიუმით თქვენ იცით ამაყობს სრულიად ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა. ეს წარმატებული ბიზნესი დღეს დააყენა თვითონ ხელისუფლებამ დარტყმის ქვეშ. 5 მილიონი ლარის ჯარიმა გამოუწერეს მენეჯმენტ სერვისს შემდეგი მიზეზის გამო, რომ ამ კერძო კომპანიამ მოძებნა მესაკუთრეები, რომლებსაც სხვადასხვა რაიონებში საქართველოსი სურდათ გაექირავებინათ თავიანთი ფართი. ანუ შუამავლის როლი იგისა პრაქტიკულად. დიახ, გააფორმა მათთან ხელშეკრულებები და ამ ხელშეკრულებებში აგრეთვე მოიპოვა მესაკუთრეებისა კან თანხმობა, რომ ის შემდეგ ამ ოფისებს, რაც მოიყვანდა წესრიგში ზოგიერთ ნაწილს ამ ფართისა, რომელიც იყო ცუდგომარეობაში, გარემონტებდა მარტივად რო. გარემონტებდა და მხოლოდ რემონტს არ ეხებოდა. ზოგიერთი ოფისი ფართი იყო კარგ მდგომარეობაში, მაგრამ იქ საჭირო იყო დაყენებულიყო, ვთქვათ, ან კამერა, ან შეცვლილიყო უბრალოდ გარეგნული იერი, დაყენებულიყო ბანერი და ასე შემდეგ. როდესაც მოხდებოდა ეს სამუშაოები, ჩატარდებოდა, მესაკუთრეები აძლევდნენ მას უფლებას, რომ ის გადააქირავებდა მესამე პირზე. ეს გადაქირავება მოხდა სამ პოლიტიკურ სუბიექტზე ქართული ოცნების. ესენი არიან თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და ეროვნული ფორუმი. და ეს პარტიები უხდიან უკვე მარტის თვიდან მენეჯმენტ სერვის კანონით დადგენილი წესით გარკვეულ თანხას. ეს სამზე იყოფა და სამი პარტია ურიცხავს ანგარიშზე მენეჯმენტ სერვის ამ თანხის ერთ მესამედს. თითო პარტია რიცხავს ერთ მესამედს. რა შედის ამ თანხაში? აქ შედის ქირა, აქ შედის სარემონტო ხარჯები, აქ შედის 10% მოგება, ზედნადები, შედის ყველანაირი ტიპის გადასახადები. ეს არის ერთიანი თანხა. ნათია მოგელაძემ დაასკვნა, ოღონდ არ მკითხოთ საიდან, იმიტომ რომ არ ვიცი და ვეძიებ რომ გავიგო და მიჭირს გავიგო. ეს იყო სწორედ ჩვენი შეხვედრის საგანი დიპკორპუსთან, რომ ჩვენ ვერ გავიგეთ, არადა წესით მართსაჯულების მთავარი პრინციპი არის ის, რომ ჯერ თვითონ გესმოდეს რა გადაწყვეტილება გამოგაქვს, შემდეგ სხვას გააგებინო რა გადაწყვეტილება გამოიტანო და ვინც დასაჯი იმას ესმოდეს, რატომ არის დასჯილი. ამ გადაწყვეტილებაში წერია, რომ მენეჯმენტ სერვისმა თავისი ხარჯებით გაარემონტა ეს ოფისები და ამ გზით უკანონო შემოწირულობა განახორციელა პარტიებისთვის. მაგრამ საკუთარი ხარჯებით კი არ გაარემონტა მან, მან გაარემონტა და პარტიებმა მას ეს დაუბრუნეს რამდენიმე ჯერ, რადგან ის არის მომგებიან მდგომარეობაში დღეს. მისი ბიზნეს გეგმა, რაც არის ეს პარტიებისთვის გადაქირავება ოფისების, არის მთლიანად მოგებაზე აგებული. იმ აი ნახევარ წელიწადში თუ 11 თვეში რამდენზეც არის გაჭრილი ეს ბიზნეს გეგმა, მენეჯმენტ სერვისი ღებულობს პარტიებისგან შემოსავლის მერე გადაანგარიშების სახით, საბოლოოდ მას რჩება მოგება 400,000 ლარი მოგება. ხადია, ნუ ნათია მოგელაძე ქირაში ჩადებული არის ის ხარჯები, რომელიც დაჭრილია. ხარჯებში არის ჩადებული ქირა და ბევრი სხვა რამე. მაგრამ ნათია მოგელაძე თვლის, რომ მოგება არის 0. მაშინ როცა მოგება არის ფინანსური დოკუმენტაციით დასტურდება 400,000 ლარამდე და გაუგებარია სადიპოვა მან, რომ მოგება არის 0 და ეს არის შემოწირულობა. საქმე გვაქვს ყველაზე მასშტაბურ უკანონო გადაწყვეტილებასთან, ჯარიმების გადაწყვეტილებას გულისხმობთ, რომ ბევრი უკანონობა ჩაიდინა თავად მოგელაძემ და ბატონმა ამირანაშვილმა ბოლო კვირებში. ყველაზე მასშტაბური ჯარიმა, რაც იწვევს ორ ძალიან სავალალო შედეგს. პირველი არის მოცემული ბიზნესის გაკოტრება პრაქტიკულად, იმიტომ რომ მენეჯმენტ სერვის არ აქვს ის 5 მილიონის აქტივები. აქტივები არ აქვს, რომ ეს ჯარიმა დაფაროს. ამიტომ ის გაკოტრდება, ეს უკვე გარდაუვალია და პრაქტიკულად უკვე ნათელია. ეს ხდება იმ ქვეყანაში, სადაც ვითომცდა ბიზნესი ყავის. და არა მხოლოდ ჩვენი ბიზნესი ყავის, არამედ გარედანაც მოდიან ბიზნესმენები, რომ აქ აყვავდნენ. ეს იმ ქვეყანაში ხდება და აქედან გამომდინარე უკვე როდესაც კომპანია გაკოტრდება, ის იძულებული იქნება ჩვენ პარტიებს შეგვატყობინოს, რომ ის ვეღარ მოგვაქირავებს ოფისებს და ჩვენ იძულებულები გავხდებით ვეძიოთ სხვა ფორმა. რასაც შეიძლება საერთოდ ეს შუამავალი კომპანიის ფონ არ შეიძლება პარტიებს პირდაპირ თვითონ ეკირავებინათ უბრალოდ ოფისებს. იმ მომენტში, რა მომენტშიც დაიწყო ოფისების ძებნაზე მუშაობა, ეს ჩაითვალა და ეს პარტიების უფლება, რომ იყო ყველაზე სწორი ფორმა. თუმცა დღეს ჩვენ როდესაც დავდგებით იმის წინაშე, რომ მენეჯმენტ სერვისი აღარ იქნება, აღარ იარსებებს, გაკოტრებული იქნება, ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვიღონებთ იმისთვის, რომ ეს ოფისები შევინარჩუნოთ. არავითარ შემთხვევაში ის მიზანი, რაც ნათია მოგელაძეს დაავალეს, რომ დაესახა, არ იქნება მიღწეული. ჩვენ ჩვენს ოფისებს რაიონებში არ დავხურავთ, თუმცა ეს იყო მიზანი
Torem businessis gaqotreba am tikmizani ar ari tikmizani albat ariqo tumtsa sva behri biznesi gauqotrebiat da rogorc tsegan movisminet cheuzliat iaragita chevarnen sadvats magram am shetkhoshi titon management servisi ki ariqo tavari mskhverpri aramed is ofisebi romlebit sokoebivit gamravda da praktikulad tvalshi echkhireba su ramdeni ofisi aqs dakhirabuli კარკულოცნებას მენეჯმენტ სერვისის სულ საქმე ეხება 60 ოფისს, რომლებიც არის დაქირავებული ასეთი სახით. ამ 60 ოფისიდან მენეჯმენტ სერვისმა გარემონტა და წესრიგში მოიყვანა მხოლოდ 37 ოფისი, რადგან დანარჩენები კარგ მდგომარეობაში იყო, მაგრამ ჯარიმა 37 გარემონტებულ ოფისს კი არ ეხება, ეხება მხოლოდ 22-ს. ეს ალბათ ნიშნავს, რომ მეორე დიდი სერია ჯარიმის წინ აქვს მენეჯმენტ სერვის დანარჩენ გარემონტებს. ანუ ჯერჯერობით რაც არის შესწავლილი. ეს ჯერჯერობით შესწავლილს მე ვერ ვიტყოდი, რომ მათ არაფერი არ შეისწავლეს, უბრალოდ მესაკუთრეები დაიბარეს და ეს მესაკუთრეები მინდა გითხრათ, რომ ფიზიკური პირები არიან, რაიონში ცხოვრობენ და მათ ოფისები, ფართები დათმეს საოფისეთ, ამის შესახებ იცოდნენ და როდესაც ისინი სხვადასხვა რაიონში დაიბარა კონტროლის პალატამ, მართლაც შესაშური მოქალაქეობრივი თვითშეგნებით, სიმამაცით მივიდნენ და თავი დაუქვემდებარეს იმ შეურაცხმყოფელ ზედმიწევნით ჩხრეკას, გამოკითხვას, რატომ იაქირავე ფართი, იცოდი თუ არა, რომ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია უნდა შემოსულიყო შენ საკუთრებაში და ასე შემდეგ. მესაკუთრეების ახსნა განმარტებებს, რომ კითხულობ, მართლაც რწმუნდები, რომ ყველაფერი საზოგადოების ნაწილს, რაც ეხება, არის წესრიგში, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც იციან, რომ ცვლილება უნდა მოხდეს, რომ ეს უნდა მოხდეს კანონიერი გზით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, როგორც დღეს დიპკორპუსთან შეხვედრისას ბატონმა ივანიშვილმა ბრძანა, რომ მიხეილ სააკაშვილს დავეხმაროთ, დარჩეს კანონიერების ფარგლებში. შე, რასაც თქვენ ყვებით, ამის სახელი ალბათ არც არსებობს პრინციპში იურიდიულ ენაზე, ხო? ძალიან რთულია ამის კვალიფიკაცია მისცე. მოდი დიპლომატებს დღეს არ გაუკეთებიათ არანაირი კომენტარი შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, მაგრამ თუ არ არის ეს ხა საიდუმლო, თვითონ შეხვედრის დროს რა რეაქცია ქონდათ? შეხვედრისას დიპლომატებს ჩვენ გავუკეთეთ მოკლე პრეზენტაცია სლაიდების სახით, სადაც იყო არამხოლოდ ის, რაც მე ხლა თქვენ წარმოგიდგინეთ, არამედ უფრო დეტალური ფინანსური ინფორმაცია და რამდენიმე რაიონის მაგალითზე, ეს იყო მცხეთა, ტყიბული და საჩხერე და აგრეთვე ქობულეთი, რომელიც არის აბსოლუტურად აბსურდული სიტუაცია, უფრო მეტად ვიდრე სხვა რაიონებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იქ რომელიც ციფრაზე გაამრავლეს, თვითონ ვერ გაიგეს, სანამ მიიღეს ის ჯარიმის თანხა და ეს ყველაფერი ჩვენ მათ წარუდგინეთ. მათგან იყო ძალიან დიდი ინტერესი და პრეზენტაციის შემდეგ მათ მოითხოვეს, რომ ის დოკუმენტაცია, რაც ჩვენ მათ გავაცანით, უკვე მიიღოთ უშუალოდ იმეილის თუ სხვა სახით, რომ მათ ქონოდათ და უფრო გაეღრმავებინათ ამ საკითხის შესწავლა. ინტერესი დიდი იყო. მესმის, რომ მათ გამოსვლისას ვიცი, რომ კომენტარი არ გააკეთეს, მაგრამ ეს ასეც უნდა ყოფილიყო. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დიპკორპუსი აქ არ იმყოფება იმისთვის, რომ ჩვენი პოლიტიკური პრობლემები მოაგვაროს, პოლიტიკური პრობლემების და ქვეყნის პრობლემების მოგვარება, ეს ჩვენი საქმეა, ეს არის ჩვენი ქვეყანა, მაგრამ მათ აკისრიათ ის დიდი როლი, რაც არის ამბის სწორად გაგება, ობიექტური რეალობის ცოდნა, დოკუმენტებით დამტკიცებული და ამ ინფორმაციის მიწოდება იმ დედაქალაქებში, რომლებსაც ისინი ჩვენთან წარმოადგენენ. აი, თქვენ საუბრობთ საკმაოდ მძიმე ბრალდებებს, ესე ვიტყოდი, უყენოთ ხელისუფლებას. Ну, ეს ბრალდებაა პრაქტიკულად. აი, რატომ უნდა დაგიჯეროთ ჩვენო მაყურებელმა? თქვენ პოლიტიკურად დაინტერესებული პირი ხართ. რა საფუძველი აქვს მაყურებელს? Ну, თქვა, რომ აი თეა ლაპარაკობს სიმართლეს და არა აბრალებს რაღაცას. ცოტა დიპლომატებთან საუბარი კარგია, დავისტავ და მოსგულის ხო, მაგრამ იქნებ რაღაც უფრო მეტი მუშაობა აქეთ ამხარეს არის საჭირო, ამ დოკუმენტების უფრო ფართო აფიშირება და ჩვენება. თუ კი ფიქრიათ ამაზე? მე არ ვითხოვ, რომ მე დამიჯეროს ვინმე, იმიტომ რომ მე ვლაპარაკობ. მოსახლეობა და ჩვენი ამომრჩეველი უჯერებს სწორედ იმ დოკუმენტაციას, რომელიც არსებობს თითოეული რაიონთან, თითოეულ რაიონთან დაკავშირებულ საქმეში. ჩვენ პირველი ნაბიჯი, რაც გადავდგით, იყო, რომ იმ დღესვე შევეწინააღმდეგეთ ფაქტებით
ნათია მოგელაძის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებას ალბათ თქვენ გაეცანით, რომელშიც ყველა ფაქტი პრინციპში იყო დოკუმენტაციის საწინააღმდეგო, გუში მხოლოდ მენეჯმენტ სერვის ჩაბარდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოტივირებული დადგენილება, საიდანაც გებულობთ თუ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მოტივები არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და ჩვენ უკვე ვიწყებთ შესაბამის რაიონებში არამხოლოდ მესაკუთრეებთან შეხვედრას, არამედ იმ ადგილობრივ მხარდამჭერებთან შეხვედრას, რათა ავუხსნათ კონკრეტულ რეგიონ რაიონთან დაკავშირებით რა ჩაითვალა ფსევდო პრობლემა, შეიძლება ითქვას. ამიტომ დღეს ეს იყო უბრალოდ პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ წინ გვაქვს ალბათ პარტიების დაჯარიმების პროცესიც, ეს არავინ იცის, როდის რას გადაწყვეტენ და რა ტიპის სანქციებს. ქომაგის ისტორიიდან გამომდინარე პარტიების რომელი მაგრამ ჩემთვის განყენებული თემა, იმიტომ რომ ეს ქალბატონმა იამეტრეველმა და საზოგადოების სხვა თვალსაჩინო პირებმა შექმნეს და მე მაინდამაინც რომ გითხრათ მედიის საშუალებების გარდა ინფორმირებული არა თავისთავად მე მაგას არ გულოთ დაი ფაქტია დაი კი ეს არის სერიალი ასე ვთქვათ რომელსაც სახელად აქვს ფინანსური მონიტორინგის სამსახური ის მიერ დევნა ოპოზიციური ერთადერთი ალტერნატივით ალტერნატივისა რომელიც შექმნა ვიძნა ივანიშვილმა და ჩვენ უკვე ვიწყებთ შემდგომი ნაბიჯების გადადგმას უკვე რაიონებში რადგან ჩვენი მოვალეობა ჯერ ესეთი მესაკუთრეებს ჩავაბაროთ ანგარიში თუ რა ხდება კონკრეტულად ჩვენ მუდმივად ხაზზე ვიყავით მათთან როდესაც ისინი მათ იბარებდნენ და სჭირდებოდათ რაიმე ტიპის ვთქვათ კონსულტაციის მიწოდება თუ მაგალითად კონსულტაცია იყო ისეთი ტიპისაც, როდესაც მესაკუთრე რეკავდა და ამბობდა რომ მომივიდა უწყება, მივედი მისამართზე, სადაც დამიბარეს და მისამართზე კონტროლის პალატა კი არაფერიც არ არის. რაიონებში იყო ასეთი რაიონებიდან იყო ასეთი ზარები, ამიტომ ჩვენ გვიწევდა მათთვის ელემენტარული რამის თქმა, რომ უწებას დახედეთ, იქ არის ტელეფონის ნომერი, დარეკეთ და დააფიქსირეთ, რომ თქვენ გამოცხადდით. ზოგს მახეს უგებდნენ, რომ შემდეგ თუ არ გამოცხადდი, უკვე სხვა ტიპის პასუხის მიღება გეტეთ. აპირებთ თუ არა დიპლომატები, კარგი, აპირებთ თუ არა ყველაფერი ამის ადგილობრივ სასამართლოში გასაჩივებას. რა თქმა უნდა, მე როგორც მითხრა მენეჯმენტ სერვისის ადვოკატმა, ის აპირებს გუშინ ჩაბარდათ მათ ეს დადგენილება მოტივირებული, აპირებენ გასაჩივრონ ქართულ სასამართლოში და მას შემდეგ რაც ამოწურავენ შიდა გასაჩივრების გზებს, ის გეგმავს რომ ევროპულ სასამართლომდე მიიტანოს ეს საქმე. მნიშვნელოვანია აქ აღინიშნოს რომ ეს მოხდება სავარაუდოდ ძალიან მალე, იმიტომ რომ ჩვენს ხელისუფლებას დასჩემდა ძალიან ესეთი უჩვეულო რამ, როდესაც ბიძინა ივანიშვილს ეხება მის მოქალაქეობას საქმე ან სხვა რაიმე ტიპის დავა, რომელიც მას პირდაპირ თუ არაპირდაპირ უკავშირდება, აუცილებლად დავა მთავრდება წარუმატებლად ერთ დღეში ან დღენახევარში. მაგრამ როდესაც ხელისუფლებას არ სურს, რომ დავა ვთქვათ წარმატებით დასრულდეს, მაგალითად გულისხმობ მოქალაქეობის საკითხს, ექვსი თვეა დევს სასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო თეატრული ჩვენ საუბრობით კონტროლის პალატის ქმედებებზე.